საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet. დღევანდელი ჩვენი გაკვეთილის თემაა საქართველოს ძირითადი გეომორფოლოგიური ერთეულები და რელიეფის ზოგადი ნიშნები. გეომორფოლოგია მეცნიერების დარგია. ბერძნული სიტყვიდან მომდინარეობს მისი სახელწოდება და სიტყვა სიტყვით თარგმანში ნიშნავს გეო მიწა, მორფოს სახე, ხოლო ლოგოს მოძღვრება. მაშასადამე ეს ყოფილა მოძღვრება დედამიწის სახის შესახებ. დედამიწის სახეს კი მოგეხსენებათ რელიეფი ქმნის, ანუ დედამიწის ზედაპირის უსწორმასწორობათა ერთობლიობა. მაშასადამე გეომორფოლოგია გეოგრაფიულ მეცნიერებათა დარგია, რომელიც შეისწავლის რელიეფის ფორმებს, გენეზის, განვითარების გზებს და რაც ყველაზე მთავარია, თანამედროვე დინამიკას. გეომორფოლოგიური თავისებურებების გათვალისწინებით საქართველოს რელიეფი 4 უმსხვილეს რეგიონად იყოფა. ეს არის კავკასიონის მთიანეთი, საქართველოს მთათაშორისი ბარი, მცირე კავკასიონი და სამხრეთ საქართველოს ვულკანური მთიანეთი. საქართველოს რელიეფი მეტად მრავალფეროვანია. აქ წარმოდგენილია როგორც მთები, ვაკეები, მაღლობები, დაბლობები, ზეგნები, პლატოები. რელიეფური უსწორმასწორობა საკმაოდ დიდ დიაპაზონშია წარმოდგენილი. უმაღლესი წერტილი საქართველოსი არის მწვერვალი შხარა, რომელიც სვანეთის კავკასიონის ტერიტორიაზე მდებარეობს და მისი აბსოლუტური სიმაღლე ზღვის დონიდან 5203 მეტრს აღწევს. უდაბლესი წერტილი კი საქართველოსი მდებარეობს ფოთსა და ყულევს შორის მდებარე ჭაობების ფსკერზე, რომელიც ზღვის დონეზე 1.3 მეათედი მეტრით დაბლაც კი მდებარეობს. მაშასადამე დიაპაზონი მართლაც საკმაოდ ფართო ყოფილა და რელიეფის მრავალფეროვნებას სწორედ ეს განაპირობებს. გეომორფოლოგიური ერთეულების დახასიათებაზე გადავიდეთ და თითოეულ რეგიონში გამოვყოთ კიდევ მნიშვნელოვანი რელიეფის ფორმები. კავკასიონის მთიანეთი საქართველოს ფარგლებში წარმოდგენილია კავკასიონის მთავარი წყალგამყოფი ქედით, გვერდითა ქედებით და სამხრეთ ფერდობზე არსებული შტოქედებით. მთიანეთი, ანუ მთიანი ქვეყანა, მთის მასივია. ესე იგი, თუ ქედი წარმოადგენს საერთო ძირის მქონე დადებით რელიეფის ფორმას, ერთი მიმართულებით ორიენტირება ახასიათებს მას და ასეა კავკასიონის შემთხვევაშიც ჩრდილო დასავლეთი მიმართულებიდან სამხრეთ-აღმოსავლეთურ მიმართულებით ვრცელდება კავკასიონის მთავარი წყალგამყოფი ქედი, ამავე მიმართულებას ინარჩუნებს გვერდითა ქედი, რომელთან ერთადაც კავკასიონის მთავარი წყალგამყოფი ქედი მთაგრეხილს ქმნის, ხოლო სამხრეთ ფერდობზე არსებული შტოქედები ხან სუბმერიდიანულ, ხან კი სუბგანეტურ მიმართულებას იძენს, რაც განაპირობებს კიდეც მთიანეთის არსებობას. ჩამოვთვალოთ და ვაჩვენოთ რუკაზე კავკასიონის მთიანეთის სამხრეთ ფერდობზე არსებული ქედები. ესენია გაგრის, ბზიფის, ჩხალთის, კოდორის, ეგრისის, სვანეთის, ლეჩხუმის, შოდაკედელას, რაჭის ქედები, მოვედით ლიხის ქედთან. ლიხის ქედი ერთგვარი დამაკავშირებელია კავკასიონსა და მცირე კავკასიონს შორის. იგი წარმოადგენს დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოს საზღვარს, ასევე შავი და კასპიის ზღვების აუზების წყალგამყოფს და კლიმატგამყოფ ბარიერს. ლიხის ქედის აღმოსავლეთით სამხრეთ ფერდზე წარმოდგენილი გვერდითა შტოქედები სუბმერიდიანულ მიმართულებას იძენს. ეს ქედებია გერმუხის, ხარულის,
ალევის, ანუ ლომის ალევის ქედი, თიულეთის, გუდამაყრის, ქართლის და კახეთის ქედები. რაც შეეხება კავკასიონის მთიან კავკასიონის მთავარ წყალგამყოფ ქედს, იგი საქართველოს ფარგლებში ვრცელდება წერვალ ავადჰარადან ვიდრე ტინოვროსომდე. როგორც აღნიშნეთ, უმთავრესად ის წარმოდგენილია სამხრეთი ფერდით, მხოლოდ ერთ მონაკვეთში. ეს არის წერვალ ვაციკპარსიდან, წერვალ შავკლდემდე მონაკვეთზე, კავკასიონი ორივე ფერდობით არის წარმოდგენილი, როგორც სამხრეთული, ასევე ჩრდილოური ფერდობით. კავკასიონი საქართველოს ფარგლებში, აი ამ მონაკვეთზე, ავადჰარადან ტინოვროსომდე მონაკვეთზე, თითქმის 700 კილომეტრს აღწევს. საერთო გადაჭიმულობა კავკასიონის ქედისა, ტამანის ნახევარკუნძულიდან ვიდრე აფშერონის ნახევარკუნძულამდე 1400 კილომეტრს აღემატება. საქართველოს ფარგლებში კი იგი 700 კილომეტრამდე ვრცელდება. კავკასიონი მთლიანობაში სამ ნაწილად იყოფა: დასავლეთ, ცენტრალურ ანუ შუა კავკასიონად და აღმოსავლეთ კავკასიონად. სად გადის საზღვარი ამ რეგიონებს შორის? ეს არის წერვალ იალბუზისა და წერვალ მყინვარწვერის მერიდიანებზე გადის საზღვარი. იალბუზი საქართველოს ფარგლებში არ არის, მაგრამ ის კავკასიონის უმაღლეს მწვერვალს წარმოადგენს. მისი აბსოლუტური სიმაღლე 5642 მეტრია ზღვის დონიდან. ანუ აი აქ გაივლის საზღვარი დასავლეთ და შუა ანუ ცენტრალურ კავკასიონს შორის. დასავლეთის მონაკვეთზე კავკასიონის შედარებით უფრო დაბალია, ყველაზე მაღალ ნიშნულს აღწევს მწვერვალ დონბაიულგენთან. მისი აბსოლუტური სიმაღლე გახლავთ 4046 მეტრის ზღვის დონიდან. მაქსიმალურ სიმაღლეს კი კავკასიონი აღწევს შუა ანუ ცენტრალურ ნაწილში. ისტორიულ-გეოგრაფიული პროვინციების მიხედვით კავკასიონი კიდევ ნაწილებად შეიძლება დაიყოს. ეს არის აფხაზეთის კავკასიონი, სვანეთის კავკასიონი, რაჭის კავკასიონის მონაკვეთი, დვალეთის მონაკვეთი, თიულეთის, ფშავ-ხევსურეთის მონაკვეთი და კახეთის კავკასიონის მონაკვეთი. ანუ მაქსიმალურ სიმაღლეს სწორედ შუა ცენტრალურ ნაწილში, სვანეთის კავკასიონის მიდამოებში აღწევს. სვანეთის კავკასიონზე აღსანიშნავია ეგრეთ წოდებული ბეზენგის კედელი, სადაც სწორედ საქართველოს უმაღლესი წერტილი შხარას მასივია წარმოდგენილი და აქ წერვალები, წერვალი შოთა რუსთაველი, ჯანღა, პუშკინის პიკი და შხარა, აი ამ ბეზენგის კედელზეა წარმოდგენილი. უმაღლესი წერტილი ისევ გავიმეორებ, წერვალი შხარა, აბსოლუტური სიმაღლე 5203 მეტრი. აღმოსავლეთ კავკასიონს რაც შეეხება, ყინვარწვერზე გამავალი მერიდიანის აღმოსავლეთით ვრცელდება აღმოსავლეთ კავკასიონი. აქ ყველაზე მაღალი წერტილი, ეს არის თვითონ წერვალი მყინვარწვერი, რომლის აბსოლუტური სიმაღლეც 5033 მეტრია ზღვის დონიდან. კავკასიონის მთიანეთზე გარდა აი ამ ქედებისა აღსანიშნავია ასევე ქვაბულები. ქვაბულებიდან ჩვენ უნდა აღნიშნოთ ზემო სვანეთის ქვაბული, ქვემო სვანეთის ქვაბული, ლეჩხუმის ქვაბული, რაჭის ქვაბული. ასევე აღმოსავლეთ საქართველოში აღსანიშნავია თიანეთის ქვაბული და თუშეთის ქვაბული, რომელიც ორ ნაწილად არის გაყოფილი მაკრატელას ქედით. ეს რაც შეეხებოდა კავკასიონს, აქვე უნდა აღინიშნოს კავკასიონზე არსებული დანაბლებები, გადასასვლელები, რომლებიც უღელტეხილებით არის წარმოდგენილი. უღელტეხილებიდან აღსანიშნავია მარუხის, ქლუხორის, დალარის, ნაკრას, ბეჩოს, მამისონის, ზეკარას, როკის უღელტეხილი, ჯვრის და
ყადორის უღელტეხილი. Შემდეგი გეომორფოლოგიური ერთეული, ეს არის საქართველოს მთათაშორისი ბარი, რომელიც წარმოდგენილია კოლხეთის დაბლობით. Მას სამკუთხედის ფორმა აქვს, რომლის ფუძეც შავი ზღვისკენ არის მიმართული. Იგი ყველა მხრიდან წვრილგორაკბორცვიანი ზოლით არის შემოსაზღვრული. აღმოსავლეთით იგი გადადის იმერეთის მაღლობში. Შემდგომი ერთეული, ეს არის ლიხის ქედი და როგორც წეხანაც აღნიშნეთ, ის კავკასიონისა და მცირე კავკასიონის დამაკავშირებელია, თუმცა რელიეფურად ის საქართველოს მთათაშორის ბარს განეკუთვნება. Და ლიხის ქედზე აღწევს საქართველოს მთათაშორისი ბარი უმაღლეს ნიშნულსაც, აბსოლუტურ სიმაღლეს გულისხმობ. ლიხის ქედის აღმოსავლეთით, ანუ აღმოსავლეთ საქართველოში მთათაშორისი ბარი წარმოდგენილია რელიეფის შემდეგი ფორმებით. ეს არის შიდა ქართლის ვაკე, ქვემო ქართლის ვაკე, ივრის ზეგანი, ალაზნის ვაკე, მათ შორის ამაღლებული გომბორის ქედი. გომბორის ქედი გეომორფოლოგიურად კახეთის ქედის გაგრძელებაა, მაგრამ რელიეფურად ის საქართველოს ბარის ტერიტორიას ეკუთვნის. ივრის ზეგანი უკიდურეს სამხრეთ-აღმოსავლეთში, ელდარის დაბლობში გადადის. შემდგომი გეომორფოლოგიური რეგიონი, ეს არის მცირე კავკასიონი. იგი საქართველოს ფარგლებში წარმოდგენილია აჭარა-იმერეთის, ანუ მესხეთის ქედით და თრიალეთის ქედით. ეს ერთიანი გეომორფოლოგიური ერთეულია და ხანდახან აჭარა-თრიალეთის ქედადაც კი მოიხსენიებენ. ასევე მცირე კავკასიონში შედის შავშეთის ქედი, არსიანის ქედი, რომელიც საქართველოს ფარგლებში ჩრდილოური ნაწილით შემოდის, და ლოქის ქედი სომხითის მთიანეთთან ერთად. აქ აღსანიშნავია, რომ სომხითი ამ შემთხვევაში ტოპონიმს წარმოადგენს და არა კუთვნილებას გამოხატავს. შემდგომი რეგიონი, რომელიც უნდა აღინიშნოს გეომორფოლოგიურ ერთეულებს შორის, ეს არის სამხრეთ საქართველოს ვულკანური მთიანეთი. იგი საქართველოს ფარგლებში წარმოდგენილია ერუშეთის მთიანეთით, ჯავახეთის პლატოთი, სამსარისა და ჯავახეთის ქედებით და ასევე ნიალის ყურის ქედით. სამხრეთ საქართველოს მთიანეთიდან, ანუ მთლიანად რომ განვიხილოთ სამხრეთ საქართველოში მცირე კავკასიონიც და უშუალოდ ვულკანური მთიანეთიც, ახლა ჩვენ უნდა დავასახელოთ ასევე მნიშვნელოვანი მწვერვალები და უღელტეხილები. აჭარა-იმერეთის, ანუ მესხეთის ქედის უმაღლესი მწვერვალია მეფისწყარო. მისი აბსოლუტური სიმაღლეა 2850 მეტრის ზღვის დონიდან. უდაბლესი გადასასვლელია ზეკარის უღელტეხილი. აქ მინდა მიაქციოთ ყურადღება, რომ ეს არის ზეკარის, მას მეორე სახელწოდებაც გააჩნია, რკინის ჯვრის უღელტეხილი ეწოდება, ხოლო კავკასიონზე არსებული ეს იყო ზეკარას უღელტეხილი, რომ ტოპონიმებში არ გქონდეს შეცდომა. რაც შეეხება თრიალეთის ქედს, თრიალეთის ქედზე აქ აღსანიშნავია მწვერვალი შავი კლდე, უმაღლესი წერტილი და ცხრაწყაროს უღელტეხილი, ასევე მწვერვალი არჯევანი. არსიანის ქედზე უნდა აღინიშნოს მწვერვალი კენჭაული და გოდერძის უღელტეხილი. ერუშეთის მთიანეთზე აღსანიშნავია მწვერვალი გუმბათი. სამსარის ქედზე წერვალები სამსარი და დიდი აბული. ასევე არ შეიძლება არ აღინიშნოს ლიხის ქედზე არსებული რიკოთის უღელტეხილი, რომელიც დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოს დამაკავშირებას წარმოადგენს. ამდენად საქართველოს რელიეფი მეტად მრავალფეროვანია. მის ჩამოყალიბებაში ორ ძალას, ეს არის შინაგანი, ანუ ენდოგენური ძალა და გარეგანი, ანუ ეგზოგენურ ძალას უჭირავს დიდი ადგილი და დედამიწის ზედაპირი ერთგვარ ასპარეს წარმოადგენს ამ ორი ძალისა. შინაგანი ძალა მაღლაწევს, ამაღლებს რელიეფს, ხოლო გარეგანი, ანუ ეგზოდინამიკური ძალები მის მოსწორებას ახორციელებს. აქ ემატება კიდევ
მესამე ძალა, ეს არ შეიძლება რომ არ გავითვალისწინოთ, ეს არის ადამიანის გავლენა რელიეფზე. Და იმის და მიხედვით, თუ რომელი ძალა ჭარბობს, იქნება ეს შინაგანი ენდოგენური ძალების გამოვლენა თუ გარეგანი ექსოგენური ძალების გამოვლენა, სხვადასხვა რელიეფის ტიპი გამოიყოფა საქართველოს ტერიტორიაზე. Აქ ხაზი უნდა გაუსვათ, რომ არასდროს არ არის ისე, რომ ერთი კონკრეტული ძალა აყალიბებდეს, მაგრამ აქ საუბარია ძალის სიჭარბეზე და შესაბამისად საქართველოს ტერიტორიაზე შემდეგი რელიეფის ტიპები ყალიბდება. ეს არის ტექტონიკური რელიეფის ტიპი, პეტროგენული, ვულკანური, ეროზიული, კარსტული, გრავიტაციული, გლაციალური და რაც ყველაზე მთავარია, ანთროპოგენული ტიპი, რომელსაც ადამიანი განაპირობებს, რომლის ჩამოყალიბებასაც. ამდენად ჩვენი დღევანდელი გაკვეთილის თემა ამოწურულია. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.